ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულოდ ორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Gutwied, ქალაქი ახალციხე კოსტავას 61, ან დაგვირეკეთ. Როგორ ფიქრობთ, აუცილებელია თუ არა რეპეტიტორთან მომზადება იმისთვის, რომ ეროვნული გამოცდები ჩააბარო? Ამ კითხვით სამხრეთის კარიბჭემ ახალციხის კერძო და საჯარო სკოლების მე-12 კლასის მოსწავლეებს მიმართა. დღევანდელ პირობებში ისეთი სიტუაცია შექმნილი საქართველოს განათლების სისტემაში, რომ ჩემი აზრით მაინც აუცილებელია ის ადრენასწავლი ცოდნის თავმოყრა, მობილიზაცია და ყველაფერი ეს, მაგრამ თუ იქნება ისეთი სიტუაცია, რომ ანუ ყოველი კლასის შემდეგ იყოს გამოცდები, მაშინ შეძლებს მოსწავლე რომ უფრო მეტად მოახდინოს თავის ცოდნის რეალიზაცია, უფრო აქტიური იქნება მისი ცოდნა და აღარ დასჭირდება წლის ბოლოს, ანუ მე-12 კლასის ბოლოს კიდე თავი მთელი მასალის გადამეორება. ჩემი აზრით დღესდღეობის როგორ სიტუაციაა სკოლებში, აუცილებელია მომზადება, რადგან ბავშვები ვერ ახერხებენ ან მთელი წლის განმავლობაში იყვნენ მზად. ჩვენ სკოლისთვის არ არის ეს აუცილებელი, რადგან ჩვენ ისეთი პედაგოგები ყავს, რომ ისინი თვითონ გვაძლევენ ცოდნას, რომ ჩვენ აღარ დაგვჭირდეს სხვა რეპეტიტორები, მაგრამ სხვა სკოლები, რომლებიც არიან საჯარო სკოლები, იქ უნარებიც არის სწავლება, რომელიც საჭიროა გამოცდებისთვის და აქედან გამომდინარე უწევთ ბავშვებს, რომ იარონ რეპეტიტორებთან. ყველა სკოლაში არიან გამოცდილი მასწავლებლები, მაგრამ ჩვენთან თქვა უნარების მაგალითზე, რომ უნარები ზოგადად უნარები ბარდება ეროვნულზე, მაგრამ არის სწავლება სხვა სკოლებში, ჩვენთან ეს ისწავლება და სხვა ბავშვებისთვის ეს უკვე მიუწვდომელია, რომ ვერ ისწავლონ და ამიტომ მაიარონ რეპეტიტორებთან ბავშვებმა, რომ შეისწავლონ. ბავშვები მეტნაკლებად მეცადინეობენ, მაგრამ რეპეტიტორებთან ალბათ დადიან, იმიტომ რომ მისაღები გამოცდებისთვის ალბათ არ არის საკმარისი ის საგაკვეთილო პროცესის დრო საგნობრივად დატვირთვა, რაც გამოყოფილია. ცოტა სხვანაირად რო შეიცვალოს ალბათ მე-11, მე-12 კლასის დატვირთვა და აქცენტი გაკეთდეს უფრო აი მისაღებ გამოცდებზე, რასაც აბარებენ ბავშვები, ალბათ უკეთესი შედეგი იქნება. ანუ მე ვფიქრობ, რომ ზოგიერთ მასწავლებლისთვის საჭიროა რეპეტიტორებთან სიარული, იმიტომ რომ რეპეტიტორები გასწავლიან განსხვავებულად და სხვა მეთოდებს, რას აგეხმარება ეროვნული გამოცდების ჩასაბარებლად. სკოლებში ისეთი სიტუაციაა, რომ ვთვლი, რომ ნაწილობრივ არის აუცილებელი მე-12 კლასში მომზადება, რადგან კლასში თუ თქვა 25 ბავშვი, აქედან მხოლოდ 5 არის წარჩინებული მოწაფე და მთელი წლის განმავლობაში რომ კარგად სწავლობს და ამიტომ თუ მოკლედ ისე უნდა იყოს, რომ ყოველ წლის ბოლოს იყოს გამოცდები, რომ ბავშვი ყოველთვის მზად იყოს გამოცდებისთვის. სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, საბიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29.